რედაქციის მის პარტნიორია ჟურნალი OK. ჟურნალი OK ქართულად. ცნობილი ადამიანების ცხოვრების ყველაზე საინტერესო დეტალებზე. ჟურნალი OK ქართულად. პრესის გავრცელების ყველა წერტილში, მთელ საქართველოში. გამშვიდობის. მე ვარ ნინა, ეს არის გადაცემა გარდერობი და მორი გვარსკვლავურ გარდერობს ვათვალიერებთ. დღეს ერთ ძალიან ხმაურიან და საყვარელ დაწამყვეთან მივდივართ, რომელიც ყოველთვის ექსტრავაგანტური ჩაცმის სტილით გამოირჩევა. ეს ადამიანი ისეთი დაკავებულია, მთელი თვეა მის დღის განრიგში მოხვედრას ვცდილობ და გონი დღეს გამიმართლა. მოკლედ წამოვყევით. ძალიან საინტერესო გარდერობი გვალოდება, რადგან ნანუკა ჯორჯოლიანთან მივდივართ. გამარჯობა. არ მოსულა ნანუკა? ნანუკა არ არის სახლში. დაველოდებით, მოდის. დები ნანუკას მუშაობს ჯერ. გამარჯობა ნანუკა. დაგლილი იქნები, ყავას გაიკეთებ, ჩაის გაგიკეთებ. კი, კარგი სიზანს მთელი დღე და ღამე მუშაობს და ახლა როიცეთ რომელი საათია? სახში რა მოვიდა? სამსახურიდან მოვიდა. და უცებ გამოხმარაო. რაც ნაწილი ნანუკას გარდერობის ალბათ მე კი არა, თემა საქართველოს მიწეს და ძალიან მაინტერესებს ის მეორე ნაწილი. რომელიც არის? რომელიც არის? ის და ერთი სული მაქვს. სპეციალურად დაალაგე თუ? არა, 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 რა ვსაპარაკობ. მე საერთოდ რამდენადაც ის გიჟგადარეული ვარ თუ რაღაცნაირი. მე ძალიან მოწესრიგებული ტიპი ვარ. მაგალითად რაღაცა ჩანთებს დაფერთ ნაწილად, რაღაცა ჩანთებს და სხვა შეიძლება, აი მაგალითად, ხარის მიხედვით ახარის. არ ვიცი. აი მაგალითად და თუ მერევა ცუდად ხდები, სვიტრები ძას ხელები მაქვს. ბუდაურ სვიტრებს ძახი ცოტა ისეთები იქ მაქვს და აი ეს არ უნდა მირიო. საერთოდ მაგ ტანსაცმელს რომელიც არასდროს არ მწმია. და ვერ ვიგებ რა დატვირთვა აქ ამ ტანსაცმელს. აი მომეწონება ვიყიდი, ჩამოვიტან და ჯერ აი ვერ დავედი მაგ წაღდე განახეთ. ანუ ხოლმე წონის გამო თუ მე ფიქრობ. არა, არა. აი მაგალითად ეს შარვალი ვიყიდე ნიუ-იორკში. სადაც ვიყავი დაახლოებით ალამაზი არ ვიცი რამდენი წლის წინ არც ერთხელ არ ვცდი მე ვფიქრობ რომ ხე ჩაგეტევაში ხო და ზუსტად ის ფერებია რომელიც ხე არის მოდაში მაინტერესებს ყველაზე მეტი რა აქვს გარდერობში რა ჭარბობს სარეჭკა ნახე ფერად ფერად შენი გარდერობის ხელში გამოირჩევა სიჭრე გონი თან ვარ არა ოჯა თორბა სიჭრელი აი ნახე ხო გონია რომ სიჭრელი გამი ამ დროს გამოირჩევა რა შემოხვა არა სუ თეთრი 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 შავი შავი აი ნახე პიჯაკები ხოდა რატო მაშინ აი რა უცნაურია ხო მე მგონი და ერთადერთი ახლა ფტრელი პიჯაკები ნამდვილად ყოველთვის როცა შენ 600 მილის ლაბარაკი ანუ შენ როცა გახსენებ სულ თქვას მე მგონი ეგ არის ასოციაცია მიშტო კი მე მგონი ეგ უფრო არის ჩემი ძველი სტერეოტიპი ანუ ადრე რო ვიყავი ხოდა, ის რა მაინტერესებს? ზოგადად მე ვეძახი რომ შენ გაწვია ექსტრავაგანტურად. მე მაჩია ისე როგორც მე მევასება. ხოდა, მე არ მაჩია ისე რა მოვა. ის მიხედვით გევასება. არა მოდის. ნუ გავხე ერთი შავს მაქვს. შენ მაგაზი არი დარდო? მაგა ისე ხა შლაქსი რომ მოდა შე არ არის ხო ვიცით. მაგრამ ვიყიდე. საზო. თუმცა წელს უკვე ხო, მაგრამ მე ეს ვიყიდე 4 წელს წინ. ერთხელ არ მცვი, აი ერთხელ. ა ბევრ რაღაცას განახდა ხაქ მე რო ამც. ნახე როგორ ჩავიცვი პი პრაქტიკულად. პრაქტიკულად და ცოტა ელენურად. ხო, ამ ბოლო დროს შეერყეული ვარ ამ ელენზე. იცი? აი წონავ რა ვიქო, და მეჩენია რომ აი ორიენტაციას თუ შევიცვალე, იქ დამერხება.
ეს არის საშინელი უკვე, ძალიან მაგარი უკვე აქამდე გასულის. რეალურად, მაგრამ ну айс армоудგენელი წონა მაქამი უკაში. ой, бедуреба. და მარიამი ალბათ გაგდებულია. არა, არა, მარიამი ხა ეგრე მთლაც როგორ არის იგდებს, მაგრამ აი. ეს აი ეს წარშული შემცნია. რატო იყიდე აბა? არ ვიცი. მოგეწონა. მომეწონა. ეხა არ მოგწონს თუ უბრალოდ ცვლი რო ზედმეტი წონა გაქვს. არ ვიცი. ეს ვიყიდე ანაიჩენდებში ან ზარაში. გაცვია? უი, ძალიან კარგად თან. H&M. ნახეთ. ესენც ქართულია. ქართულია? კი, ის არა. მე ვიცი რომ არ გიყვარს შენ კაცუში ძალიან ძვირის კაცი. ხო, იცი რა არის? ხე, ხე. არ მიყვარს, იმიტომ რომ ნერე იმა ნერვები უნდა მომიშალო. აი, რატო გესურბა ნერვები? აუ, კაი, ხე, ეს უკვე ძალიან ძვირი ღირდა. ჯერ ვინერული რამდენი ცმივეც, მე მაგი უკვე რამე მოუვიდეს, მე ვერ ჩავწვი მიკიდე საქმე. მაგი და გეშლება, მე მგონი ნერვები ამოეჩემ ძვირი რომ. არა, ხო, არ გამოხსნა მე მაგალითად მაგ კიდე რამდენიმე სარჩკა ძალიან ძვირად ღირებული და ნერვები მეშლება და ძალიან ძვირი მივეცი. თუცა არის რაღაცები, რასაც აი ფეხსაც ვერდეთ ჩანთაში, ნუ არის გადა. თავის, თავად. ამან მომჭრათ ხო? ხო, შეიძლება არც აღარცმია. გადაცემისთვის მიდი და ეს ძალიან ლამაზია და გადაცემას უყიდე და სტუდიაში რომ შევედი, იმ სისქე ვიყავ. დარწმუნებული ხარ? კი, კი, ძალიან გამასწრო. გვარდები ზამთრე, ეხა ნახავს შევეცდები. ხო, ძავით რა მას მე. აი, შო, ასე იგი. შენ რა კარგი რომ მოხვედით, ხო, იმდენ რამის გადმოვალაგებ. ნუ ვიცი რომ გიყვარს შენ კაცის გაჩუქება და აი როგორ არ მენანება, აი არარსებული ხა აქედან რა უნდა მთხოვო, რა უნდა მოგეწონოს რომ მე ძალიან ჩვეულებრივად არ გაჩუქებ. ალო, შოპაგოლიკი? მე ვარ ადამიანი. როდის დადიხარ, ესე გჭირდება თუ უბრალოდ ცუცხასიანზე ხარდობი? ეხა არმი შოპინგია, წარმინე მე რა ხშირა დავფრინავ. მაგრამ არმი შოპინგია ალბათ 1-3 გაფრენა, ანუ ალბათ 1-3. ამჯერად რა ერთ მაღაზიაში თავში. ერთი, არა, გეტყვი. ეხა ერთადერთი რაც ვიყიდე, ეს იყო ზარაში, აი ეს ზედა ფერის გამო. წითელი მიხდება მე ძალიან. ნახე რატო? იმიტომ რომ უცნაურ წონაზე გავიჭედე. ეხა რომ დავიკლებ, მე აი რას ჩაიცმევ? აი მე ამ ყველაფერს გავაჩუქებ და რას ჩაიცმევ? აი სუ მოკლებით. აი სუ აი ძალიან მოკლებით. მე ნინა ეგრე რო ყაბას ვიგრძელ მოკლებს. ძალიან მაგარია რა უკომპლექსო ხმარი მყავს. აი რეაქცია რა. არ არგას ხო არაფერზე აბსოლუტურად. ირაკლის არაფერს. არც ჩაცმაზე, არც დაგვიანებაზე. არც გაშვებაზე, არც წასვლაზე, არც გულავზე, არც დროსტარებაზე. თუმცა ხა საქართველოს გულავზე ხარ ამას ყავდეთ. ყავდეს ზოგადად. ხო, კაცი მაშინ ზღუდავს ცოლს, როდესაც თავის თავს პრობლემა აქვს. მოდი აქ მითხარი უთქვა მე ეს არის როგორ მაიკე ვიცი ყოველდღიურად რო ვიცმევ ეს არის ჟაკეტები ეს ჟაკეტია უი რალამაზი შეიძლება ამას კი ეს არის ჩემი ჟაკეტი რომელიც წლებია მაქვს აი ჟაკეტი ეს ჟაკეტი მე მგონი მაქვს ალბათ 1-7 წელია და არ გბეზდება და არასაბულია როდის მიხვდი რომ აი განსხვავებული გამოვნება გქონდა შენ თვითონ როდის აღმოაჩინე ანუ ბავშვობიდან ესეთი დახმული ვიყავი ბავშვობიდან რაღაც ექსპერიმენტებს აკეთებდი სულ ხო ყაბაზე ხა კიდე ცოტა დავიხვეწ და ყაბაზე შარვალი შარვალზე ყაბაზე ზედა შენ თვითონ ალაგებ გარდერო მე ვგიჟდები ამ ყველაფერს არა მე არ მაქვს ამის დრო თუმცა ვერ ვიტყვი რომ არ ვალაგებ მაგრამ უნდა მოგატყუო ანუ ეხა აქ თქვენ რო წახვალთ მე არასრულ აქ შემოვივლი ამას შევდებ შემოვდებ შენ არა შენ მაინც გიყვარს ჩანთო და იცი რის ინიჭი გაქვს რომ როცა მგონია რომ რაღაცა ფერი რაღაცას არ უხდება ჰა უცბად გაიჩიტები მოდი ასე ვთქვი პირდაპირ და რაღაც ხო თან არის შეიძლება მე ეხო ნანუკაცია ანუ შეიძლება ვიღაცას ეს სხვაზე ძალიან სასაცილო იყოს შეიძლება ჩემზე სასაცილო მაგრამ ყო საზოგადოება მე საზოგადოება იღებს რაღაც ვინტაჟურ ჩანთას გავს ხო რაღაცნაირია აი ჩანთა ნანუკური კი არაჭკა ჩემს ყველას არაჭკა მე ზოგიშდები ვაფრე. დალამაზია, რატო გიყვარს ლამაზი რო? ლამაზი როა და რაღაცნაირი აი. ეს თუ არ ცდები ნიჭიერში გეცვა? კი. ეს მეცაიცი საათ, ეს თეთრებში რა ის იყო, გახსოვს რეკლამა. შიგნით წითელი რამაცია, პირველი ჩემი ნანუკა შოუს. ხო. ეს მეცა მიშასთან ინტერვიუზე ბათუმში.
ეს არის ირაკლი სარუჩკა, რომელიც ეს სარუჩკა მაქვს სვიტრი და მაქვს ჟაკეტი. რომელსაც პერედლად ვისმა. რუსეგენა. როდესაც პრომეტად გინდა რომ გახსოვდეს რომ არსებობს იქ სადღაც. ჩეულებრივი ჯულიეტა აღარ შეგვიძლია. ის უფრო რომეო. ჩენი საკუთარი გარდერობიდან გადაცემებს რამდენად ხშირად გაქვს? მე ალბათ ჩემი კერია. მე მახსოვს რაღაც პერიოდები ქართული დიზაინები მიყეროდი, მაგრამ ახლა როგორ არის? რა შემთხვევაში ვაკერინებ, იცი? სამსახურს იმ შემთხვევაში თუ იმას აი მაგალ აი ამ იუბკას აღარასოდეს აღარ ჩავიცმე, იმიტომ რომ ძიმეა, იმიტომ რომ არ არის პრაქტიკული. ანუ შენ არ მეკუთნები იმ კატეგორიას, რომ აი გადაღების დროს ხვეწზე წავიდნენ და თქვა ფეხსაცმელი გაჭერდეს ამ ძიმე. აა როგორ არა, წავსულ არ, მაგალითად სახალხო გადაცემის ჩატარზე შავი კაბა რომ წმია, ანაკლიაში თეთრი კაბა, ეს აღემატება ჩემ შესაძლებლობებს. აი ეგეთი ტიპის გადაკაბები შემიკერია. რომ სამი ბანდიოზულ გადაცემს. ხო, ან არა ბანდიოზულს, მაგრამ რაღაც ამბჭყვიალას, ან ძალიან ისეთ, რომელსაც ვერასოდეს ვერ გამოვიყენებ. ძირთადად შენ. ე, გარდერობი არის ძირთადად შენ. მე საერთოდ თავიდან ფეხებამდე შეყვარებული ვარ, ნახეთ. ფეხსაცმელებით მაწვია. ბიჭი და გოგო. ეხა უბედურებას იტყვით. იცოდეთ რომ ეს ორიგინალური შარვალია. ძალიან ორიგინალური შარვალია, უბრალოდ წონა არ უხდება ჩემი. აი ვიღაცებისთვის მაგალითად ეს პიჯაკი, ეს პიჯაკი, ეს პიჯაკი, ეს პიჯაკი, ეს და იგივე. ვა, ერთი ფერი. ო. მომიყევი ხა რა რა. არავითარ შემთხვევაში, რანაირად შეხედე? ეს არის სხვანაირი დაო. მაჩვენი დაო როგორია? რალფ ლორენი. იეს, მე. რალფი ლორენი. აი, ნახე. უხ როგორია? ნახე. აი. და თეთრი სარეჩკა. Ну, а если წავედით სკოლაში. ეს კიდე სუ სხვა ნახე? ეს მაქს ზუსტად 11 წელია. აქ არის ნინა ჭრელი პიჯაკები. ეს არის კურიერის პრომო, გახსოვთ? 11 წლის წინანდელი. ფატონა ბუშიჰედის კაბა, რომელიც მან შენ ესეთი გამოსასვლელი კაბა. არა, ეს დუბაიში, არა, მაქვს თითქმის. ხო, არა. ეს დუბაიში მივიდიოდი ქორწილში და ფატონამ შემიკერა ეს კაბა. ირაკლი მაჩიკა. ხო, ირაკლი მაჩიკა. თუ რამე სადაც ბრენდულს და კარგს და ხარისხენს ნახავთ, ყველაფერი ირაკლია. თუ რამე მოჩონჩებდა. ისეც ნახო შეიძლება სტილი რას ხო ამბობს რომ ეს ნანუ შენახარო რა ვერ ვიგე ბუსი მეუნება ბუსი ვერასოდეს ვერ ვიგე ფრამოქსოს აი ვერასოდეს მაგრამ ნუ შენახარ რა when you have this in the club you gonna turn the shit up you gonna turn the shit up you gonna turn რა ზომაგა ფეხი 41 და ცოტა მეტი მართლა და სად შულობს ამ მე და ეგეთ თქმის ერთი ზომა გვაქვს ირაკლის ფესტივალი ხსნია უ ბევრი კაცო კატები თქმის ერთი გვაქვს ეს ირაკლის ფესტივალი ჩაოლებრივად შენ საყვარელი რომელია ქედან ყველა კეტი ყველა რიჩმონდია არმანია ადიდასია მაიკლ კორსია გუჩია დოლჩე გაბანა ეს არის ჩემი საყვარელი კეტი და მგონი რომ ესეთი კეტი მსოფლიოში არავის არ აქვს. ეს გონი ვიყიდეთ ესპანეთში, ეტროა. ეტროა. რას არ ჩაიცმებ არასოდეს. უი, არ ვიცი ეს რა არის. არ მართლა არ ვიცი. ხო თუ მომხდება. აი როგორ ხდება, ხო თუ მომხდება. და შეიძლება არ მომხდეს, მაგრამ კომფორტულად იყო. აი მაგალითად კეტი. ო, ქონია გოგო ფუსლები და ქურქი გაქვს? თუ არ გიყვარს? ბეწვი? არა. აი რატო?
აი რა ხა ბიჭში არ ვიცი. ფორმაში არ მიყიდია. თავგერ დარწმუნებული ვარ ქურთუკები დუტი დუტი აიცა რაგორო. აუ იცი რამდენი მას. ბეწვი ვიპოვე ესე რა ქვია ნანუკას გარდერობი. აი ამით შემოიფარგლება ხო შეიძლება? არა, ბეწვი არაფერი არ არის. რატო? აი რატო? არ გიყვარს, არ მოგწონს თუ რაღაც. გონია რომ ასაც არასდროს არ მიფიქრე ბეწვის კითხვა. აი მერე მომავალში არ მომწონს. მე მქონდა ირაკლის ნაჩუქარი გული, სამი გული ერთმანეთში, რომელიც დამეკარგა. და ირაკლი ძალიან დიდი ხნის მერე გავუმხილე, რომ ის დავკარგე და არ მიხვდა თვითონ ჩავედი. მითხრა რატო არ გიკეთია? და მითხრა დავკარგე თქვა და ეხა დაბადების დღეზე რომ მივედი დამახვედი რა ეს? ესეც სამი გულია რა მაგარია, სამი ერთშია. და ეს არის ის, რასაც მე არასოდეს არ ვიხსნე. აუ რა საინტერესო რაღაცეები გაგნა, ანუ ხო? ეს არის სამაჯური. ეს არის სამაჯურები და საათები. ეს რა მაგარი, ეს ვერცხლი ძველებული. ძველებულია, ძალიან ძველი სამაჯურია. საიდან გაქვს? ირაკლი მიყიდა, ეგ ირაკლი გიშდა ბეგეთნიუთებზე. ესეც ირაკლი მიყიდა. ესეც ირაკლი მიყიდა და ესეც. საერთოდ ეს რა მინდა გითხრა? ძირითადი ნაწილი. ეგეთ რაღაცებს რაც მე მაქვს, საათები თითქმის ყველა ირაკლი მიყიდა. Ну, верц ვიგებ და გავხსნა. ხო, ის ის გავხსნა. ძალიან მაგარია, ნახო. ეს არის ირაკლის პირველი საჩუქარი. ნაჩვენი აგული. გულია, ძვირფასია. ზოლოტო. ზოლოტო ი ბრილიანტი. ეს არის ის რითიც მე რო თუ როდეს მე ქორწილი მეღირდება. საჩი ხელი არ ქონია, ხო? ხელს ჯერ არ მთხოვია. ხელს არ ხარჭხარ. ეს არის საჩუქრები. აი საჩუქრები მაინტერესებს. შეიძლება ახლა მაგალითად თქვენ გაჩუქებთ რაღაცებს. წინასწარ გქხოვმე საჩუქარი ვის რა აჩუქო, ხო? ნინა, შენ რა მოგწოს ახლა ქედან მითხარი? აა, არ ვიცი, ყველაფერი მომწოს თუ როგორ უნდა ვთქვა. არ ვიცი, აი ჩავიხედები ახლა. ლაპატინკი გინდა თუ ნივთი თუ რა გინდა? ეს არ მოგწონს? ძალიან მომწონს. საფული, საფულე გამი, გაცთო ჩემი საფული. და აი მაგას გაჩუქებ ჯინსი დაიმაგრე. გენერები. Yes, my dear. გაიგეთ, ჩემ გარდერობში აინახება კიდე. ყველაზე მაგარი. ვიღებ არავის გარდერობში ერთად დაგხვატრია. როგორ გამოვიყურებთ გარდენიანად გამოვიყურებთ გენერლის ბუდეში. ჩვენ გადაცემის წესია, რომ ხუთი ლუქი უნდა გავაკეთოთ. დედა. გინდა 1-2 ქურთი. არ იცლება 2 საათი წუძერო ხარ სტუმრად? უკაცრავად. ამის 2 საათი წუძერო ხარ წარეთულემ. 2-ს ჩაგიწურე კიდე ქურთებს. რა ქურთებს? რა გინდა ჩაიც? მე ხოდა მე რითქვა ბანძი ლუქიო. მე შენ შეგიძლია თქვა რომ ხოლოდ შენ გაქვს ამ ქვეყანაზე კოდუას ხუდი გარდერობი? გარდერობი ნანახი, შემძურები გარდერობში. რაც კიდე არ მინახავს და მაინტერესებს, იმებსაც ვნახავ. თქვენ კი გემშვიდობები, დაგველოდეთ, შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში იგივე დროს. კარგად, დაგვანდის.